გამარჯობა მეგობრებო. დღეს ესე იგი ჩვენ გერმანიაში უნდა ვისწავლოთ სამი წინდებული. ესენია vor, nach, bei. vor ნიშნავს წინ, მანამდე. nach შემდეგ, მერე და bei ნიშნავს დროს. ანუ რაღაცის დროს და ასევე ითარგმნება როგორც ში. ესე იგი vor, nach, bei. ახლა რა თქმა უნდა ჩვენ ამ სამ წინდებულს გამოვიყენებთ წინადებებში და თქვენც უკეთესად გაიგებთ თუ როგორ ითარგმნება. ესე იგი პირველ რიგში იმაზე ვისაუბროთ რომ bei, vor, nach ამ წინდებულების მერე გამოიყენება დატივი. დატივი რა თქმა უნდა ჩვენ წინა გაკვეთილებში გვაქვს ნასწავლი, მაგრამ მოდით მაინც კიდევ ერთხელ გავიხსენოთ დატივი. ესე იგი დატივში ჩვენი არტიკლებია dem, რომელიც არის მამრობითი და საშუალო სქესი, der, რომელიც არის მდედრობითი სქესი, den, რომელიც არის მრავლობითი. ესე იგი dem, der, den. ახლა რა ხდება? ავიღოთ ერთ-ერთი სიტყვა, მაგალითად ავიღოთ die Arbeit. Die Arbeit არის სამსახური. სამსახური არის die Arbeit. მდედრობითი სქესია, როგორც ხედავთ die Arbeit და წეღან ჩვენ ვთქვით რომ მდედრობითი დატივში გახდება der. ანუ ესე იგი die Arbeit დატივში გახდება der Arbeit. ანუ წინდებულების მერე ჩვენ ხომ დატივი უნდა გამოვიყენოთ, ანუ der Arbeit უნდა გამოვიყენოთ. მაგალითად აი ნახეთ სამსახურის დროს, სამსახურში გერმანულად იქნება bei der Arbeit. bei წეგან ხომ ვისწავლეთ ეს ითარგმნება როგორც დროს, რაღაცის დროს, ში. და ამიტომაც სამსახურის დროს, სამსახურში გერმანულად იქნება bei der Arbeit. შემდეგი წინდებული ეს არის nach, ხომ, რომელიც ითარგმნება როგორც შემდეგ, მერე, მაგალითად აი სამსახურის მერე იქნება nach der Arbeit. nach და პლუს გამოვიყენეთ დატივი. der Arbeit გამოვიყენეთ. nach der Arbeit ანუ სამსახურის მერე. გადავიდეთ ჩვენს შემდეგ სიტყვაზე. das Frühstück, ანუ საუზმე. Das Frühstück არის საუზმე, ეს არის საშუალო სქესის არსებითი სახელი, რადგან წინ აქვს das არტიკლი. das დატივში გახდება dem. ანუ das Frühstück დატივში გახდება dem Frühstück. და ჩვენ წინდებულების nach, bei, vor ამ წინდებულების მერე უნდა გამოვიყენოთ დატივი, ანუ dem Frühstück უნდა გამოვიყენოთ. აი მაგალითად საუზმემდე ან საუზმის წინ გერმანულად იქნება vor dem Frühstück. vor dem Frühstück. საუზმის მერე nach dem Frühstück. nach dem Frühstück და საუზმის დროს bei dem Frühstück. bei dem Frühstück. ნახეთ მეგობრებო, bei dem ასევე მოკლდება bei dem და ეს გახდება beim. ანუ bei dem Frühstück იქნება beim Frühstück. ანუ საუზმის დროს. ასევე გვაქვს das Mittagessen, ანუ სადილი. das Mittagessen, ესეც საშუალო სქესია, ანუ დატივში ესეც გახდება dem Mittagessen, მაგალითად სადილამდე, სადილის წინ იქნება vor dem Mittagessen, სადილის შემდეგ იქნება nach dem Mittagessen და სადილის დროს იქნება bei dem Mittagessen. და წეგან გითხარით რომ bei dem მოკლდება და ეს გახდება beim. ანუ beim Mittagessen. გვაქვს ასევე das Abendessen, ანუ ვახშამი. das Abendessen, ვახშამი, ესეც საშუალო სქესია, ანუ ესეც დატივში გახდება dem Abendessen და იქნება vor dem Abendessen, nach dem Abendessen და bei dem Abendessen, ან beim Abendessen. მაგალითად აი nach dem Frühstück können Sie nach Hause gehen. nach dem Frühstück ანუ საუზმის მერე können Sie თქვენ შეგიძლიათ nach Hause სახლში gehen წასვლა.
ესე იგი, nach dem Frühstück können Sie nach Hause gehen. ანუ საუზმის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ სახლში წასვლა. An nach dem Mittagessen kannst du Fernsehen. Nach dem Mittagessen, ანუ სადილის შემდეგ kannst du შენ შეგიძლია Fernsehen ტელევიზორის ყურება. ესე იგი, nach dem Mittagessen kannst du Fernsehen. სადილის შემდეგ შეგიძლია ტელევიზორის ყურება. An nach der Arbeit kaufe ich im Supermarkt ein. Nach der Arbeit სამსახურის მერე kaufe ich im Supermarkt ein, ანუ სუპერმარკეტში მივდივარ საყიდლებზე. Nach der Arbeit kaufe ich im Supermarkt ein. შემდეგი წინადადება vor dem Deutschkurs räume ich die Wohnung auf. Vor dem Deutschkurs, ანუ გერმანულის გაკვეთილამდე, räume ich die Wohnung auf, ბინას ვალაგებ. Vor dem Deutschkurs räume ich die Wohnung auf. გერმანულის გაკვეთილამდე სახლს ბინას ვალაგებ. ასევე მოდით ვისწავლოთ, როგორ იქნება საღამოს გერმანულად. ნახეთ, საღამო გერმანულად არის Abend, საღამოს გერმანულად იქნება am Abend. Am Abend საღამოს. ნახეთ, am Abend koche ich, ანუ საღამოს საჭმელს ვაკეთებ. Am Abend საღამოს koche ich, საჭმელს ვაკეთებ. ასევე am Abend sehe ich fern. Am Abend, ანუ საღამოს sehe ich fern ტელევიზორს ვუყურებ. ასევე ვისწავლოთ წინდებული რომელიც გამოიყენება საათთან და ითარგმნება როგორც ზე. მაგალითად, 5 Uhr, ანუ 5 საათზე. 5 Uhr gehe ich zur Arbeit. 5 Uhr gehe ich zur Arbeit. 5 საათზე მე მივდივარ სამსახურში. აი ეს იყო სულ, ესე იგი დღეს ჩვენ ვისწავლეთ წინდებულები vor, nach და bei. და რა თქმა უნდა გავიხსენეთ დატივი, რადგან წინდებულები გამოიყენება დატივთან ერთად. ამიტომაც დატივიც გავიხსენეთ დღეს ჩვენ დღევანდელ გაკვეთილზე.